თქვენ იმყოფებით სიუს სამზარეულოში და დღეს მეგობრებისთვის ხინკალი უნდა მოვამზადოთ, სახლური ხინკალი. მეგობრები, ძალიან ასიამოვნები გავუშვი, ვიდეოს ბოლოში ნახავთ ამას. ცომი სტანდარტული, ფქვილი, ცხელი წყალი, ზეთი და მარილი. გადავურიოთ. დავუმატოთ ზეთი. და ძალიან დიდხანს მოვზილოთ. მთლიან პროცესს, რა თქმა უნდა, არ ვდებ მოზოლვის პროცესს. მგონია რომ არ არის საინტერესო. შემდეგ უკვე გადავედით შიგ თავსზე, საქონლის ხორცი 1 კილოგრამი, 300 გრამი ღორის ხორცი იმისთვის, რომ ფარში იყოს უფრო ცხიმიანი. ასევე ქინძი, მწვანე წიწაკა და მარილი და წითელი დაღერღილი წიწაკა გემოვნებით. ამ ყველაფერს ვუმატებთ წყალს, დაახლოებით მე 500 მილილიტრი დავუმატე. მასა უნდა იყოს ცოტა სველი, რომ შიგ თავსით შესაბამისად სველი გამოვიდეს. და შემდეგ უკვე გადავდივართ ფორმების გამოჭრაზე. და უშუალოდ ხინკლის მოხვევაზე. ძალიან წვნიანი და გემრიელი გამოვიდა, როგორც მითხრეს მეგობრებმა. ერთი პორციიდან გამოვიდა სადღაც 30 ცალი. პირველად გავაკეთე და ამიტომ ძალიან დიდი ჯაჯინგი ნუ იქნება ჩემი. ისეთი ლამაზები არ გამოვიდა, მაგრამ გემრიელი იყო. ასეთი გამოვიდა. და ესეც ჩემი მეგობრები. სიყვარული სადღეგრძელო როგორ არ დამელია.